გამარჯობათ. დღეს გვექნება ამონარიდი წიგნიდან იტალიის ეროვნული გმირი, ავტორი ედუარდ ციხარულიძე, სადაც აღწერილია საინტერესო ეპიზოდი ფორე მოსულიშვილის ცხოვრებიდან. ის იყო იტალიის ეროვნული გმირი, ვერმახტის ქართული ლეგიონის ყოფილი წევრი, რომელიც პარტიზანებთან გადავიდა და დაიღუპა გერმანელებთან ბრძოლაში. ძალიან საინტერესო მომენტია აქ აღწერილი ამ წიგში და ეხლა მას შემოგთავაზებთ. იგონებს მისი მეგობარი ისაკ ძამნაშვილი. 1943 წლის დამლევს ტყვეთა ერთი ნაწილი პოლონეთში და საფრანგეთში გადაიყვანეს. აქაური ბანაკის უფროსი სიმხეცესა და ავკაცობაზე არაკებს ყვებოდნენ და ახალ ჩამოყვანილებით საგანგებოდ გააფრთხილეს უკვე გამოცდილმა ტყვეებმა. მეორე დღეს დილადრიან სამუშაოდ გასულ ტყვეებში ნიავივით ჩამოიქროლა ჩურჩულმა. მოდის, მოდის. მალე ბარაკის გვერდით მაღალი ტანის გერმანელი ოფიცერი გამოჩნდა. უკან ავტომატებით შეერეღებული ჯარისკაცები მოჰყვებოდნენ. ბანაკის უფროსი დაკვირვებით ათვალიერებდა და ამოწმებდა ნამუშევარს. დიდხანს იარა აქეთ იქით, ზოგს მათრახი გადაუჭირა, ზოგს დახვრეტით დაემუქრა. შემდეგ თითქოს განგი ფორეს წინ შეჩერდა. ეტყობა მისმა ტანადობამ და მოშვებულმა წვერმა მიიქცია ყურადღება. „სადაური ხარ?“ იკითხა ოფიცერმა. „ქართველი.“ „აჰა, ქართველი, ქართველი.“ გაიმეორა ბანაკის უფროსმა და უცებ არაადამიანური ხმით იყვირა. „აბა დაიჩოქე.“ ფორე კიდევ უფრო გაიმართა წელში და თვალი თვალში გაუყარა. კარგა ხანს უყურებდნენ ერთმანეთს. მერე ბანაკის უფროსმა დინჯად მოიმარჯვა ტყავის მათრახი და გამომწვევად გაჩერებულ ფორეს გადაუჭირა. ფორე არ ჩერხეულა, ელვისის სწრაფით გამართა გოლიათური მკლავი და ისეთი ალიყური აჭამა ბანაკის უფროს, რომ იგი მოცელილივით დავარდა. ხალხი მონოსხულივით იდგა. საოცარ სიჩუმეში ყველა და ყველაფერი დაიძაბა. ძლივს წამოდგა გერმანელი ოფიცერი, ცხვირიდან და ყურებიდან სისხლის დიოდა. ავტობად მომარჯვებული ჯარისკაცებს ანიშნა უკან დაიხიეთო და აკანკალებული ხელით ამოიღო პარაბელუმი. ფორე კვლავ გაუნძრევლად იდგა და ზიზღი ცავსი თვალებით შესქეროდა გერმანელს. იმ წუთებში ყველამ იგრძნო, თუ როგორ დაჯაბნა უიარაღო კაცმა მხეცი. ძნელია იმის თქმა, თუ რატომ არ დახვრიტა გერმანელმა ფორე მოსულიშვილი იმ დღეს. იქნებ შინაგანი პატივისცემით განიმსჭვალა მისი ვაჟკაცური საქციელისადმი. ვინ იცის? ძნელია ამის ახსნა.